Tbilisi sakhalako sasamartloshi Bidzina Ivanishvilis tsinaagmde gauditis samsakhuris administratsiul samartal dargovata okmis ganxilva dasrulda auditis samsakhuri Bidzina Ivanishvilis mkhridan sakutari sabanko angarishidan 2.900.000 dollari 700.000 larisa da 700 euros naghdi pulis sakhit gamotanis gamo dajarimebas moitkhos Tbilisi sakhalako sasamartloshi chemi kolega Nodar Chachova mushaobs da isakhla pirdapri etershi isaobrebs Nodar rasatskhadeben advokatebi Diaktornica sa samartlo procesi Tbilisi sakhalako sa samartloshi randomime tsutis tsin dasrulda da mosamartle Nana Daraseliam koalitsia kartuli ობის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი 20 მილიონ თითქმის 500.000 ლარი დააჯარიმა. თავდაპირველად კონტროლის პალატა მოგელაძის კერძოდ კი მოგელაძის სამსახური ითხოვდა რომ ბიძინა ივანიშვილი 5 მილიონის 5 მაგიოდენობით დაეჯარიმებინა, რაც საერთო ჯამში 25 მილიონამდე შედიოდა, თუმცა მოსამართლემ ეს გადაწყვეტილება მიიღო და ბიძინა ივანიშვილის ჯარიმისთვის 20 მილიონი დააკისრა. Უფრო კონკრეტულად რა მტკიცებულებები წარმოადგინა დღეს დაცვის მხარემ და რა ქონდა ასევე ბრალდების მხარეს სანდრო ბარამიძე ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი ისაუბრეს პირდაპირ ეთერში მოგესალმებით ბატონო Sandro, რომ გითხრათ, თქვენ დღეს წარმოადგენთ სასამართლოს მტკიცებულებებს, გარკვეული ვიდეო მტკიცებულებაც იყო როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, რა მტკიცებულება ჰქონდა თავად ბრალდების მხარეს და როგორი იყო არგუმენტები თქვენ. როგორი აფასებთ ამ გადაწყვეტილებას? Ეს გადაწყვეტილება აქამდე მიღებულ ანალოგიურ საქმეზე მიღებულ გადაწყვეტილებებს შორის არის ყველაზე აბსურდული. იმიტომ რომ ჩვენმა მხარემ სასამართლოს წარუდგინა მტკიცებულება, კერძოდ ნოტარიალური აქტი ნოტარიუსის აქტი, აგრეთვე თანდართული ვიდეო მასალა, რომელიც ცალსახად ადასტურებს, რომ თანხა, რომელსაც ედავება სახელმწიფო აუდიტის სამსახური ბიძინა ივანიშვილს და აცხადებს, რომ თითქოს ეს თანხა უკანონო შემოწირულობის სახით შეიტანა ქართული ოცნების ანგარიშზე თუ მოახმარა ქართულ ოცნებას, რეალურად ბიძინა ივანიშვილი სახლში იმყოფება დღესაც. ეკატერინა ხედელიძე ბიძინა ივანიშვილის მეუღლე თანხას ინახავს სახლში, ამას ადასტურებს ჩვენს მიერ წარდგენილი მტკიცებულება და საინტერესოა როგორ განახორციელებდა ბიძინა ივანიშვილი უკანონო შემოწირულობას ამ თანხით, თუ ეს თანხა მისი ოჯახიდან არ ყოფილა გატანილი. აი ამ ფონზე ზედმეტია იმის თქმა, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ხადე არავითარი მტკიცებულება არ წარმოუდგენია, რომელიც დაადასტურებდა, რომ ბიძინა ივანიშვილმა მართლა განახორციელა რაიმე შემოწირულობა. ქონდა თუ არა დღეს წარმოუდგენილი იგივე აუდიტის სამსახურს რაიმე სახის მტკიცებულება, ამ თქვათ მოწმის სახით, რაც ამტკიცებდა ამ თანხის უკანონო შემოწირულობის ან ამ თანხის? არავითარი. არავითარი მტკიცებულება სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ წარმოუდგენია და ვერც წარმოადგენდა, იმიტომ რომ ფიზიკურად ეს თანხა ბიძინა ივანიშვილის ოჯახში იმყოფება. ძალიან დიდი მადლობა. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი პატონ სანდრო ბარამიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ აუდიტის სამსახური კერძოდ კი მოგელაძის უწყება ბიძინა ივანიშვილს ედავებოდა საკუთარი პირადი ანგარიშიდან გამოტანილი 5 მილიონი, დაახლოებით 5 მილიონი ლარით, რომელიც შემდეგ უკვე მოგელაძის სამსახურმა გონივრული ეჭვის საფუძველზე ჩათვალა, რომ ეს თანხა ემთხვეოდა იმ შემოწირულობებს, რომელიც სხვადასხვა ფიგურის პირებისგან განხორციელდა ქართული ოცნების სასარგებლოდ და მოგელაძის სამსახურმა მიიღო გადაწყვეტილება და გონივრული ეჭვის საფუძველზე მოთხოვა სასამართლოს, რომ ეს თანხა იყო უკანონო შემოწირულობები და ბიძინა ივანიშვილი დაეჯარიმებინა ამ თანხის 5 მაგიოდენობით. ამ გადაწყვეტილებას უკვე ორშაბათს გაასაჩივრებენ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატების სააპელაციო სასამართლოში და ორშაბათს დაახლოებით სამშაბათს უკვე იქნება მიღებული სააპელაციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება მიღებული. Madluba Nodar, sakhalako sasamartlos gadaqvetileba Nodar Chachuam gagvatsno.